სკოლის პექსი დაიწყო ონლაინ რეგისტრაცია. ჩვენ ველოდებით ყველა მოქალაქეს, ყველა მშრომელს, ვისაც უნდა საერთაშორისო განათლება მიიღოს, სპექტრმა გაიარა საერთაშორისო ავტორიზაცია ბიტეკისა და პირსონის, რომლებიც გახლავთ სოფლის ერთ-ერთი დიდი ჰოლდინგი განათლების მიმართულებით. კოლეჯის სპექტრი აღჭურვილი არის უნივერსალურად ადაპტირებული გარემოთი, შეზღუდული შეძლებს ქონე პირებისა და სპეციალური საჭიროების საგრძნობ პირების მიმართულებით. ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი სერვისი და ეს სერვისები ემსახურება თითოეული ჩვენი სტუდენტის ევროპული განათლების სტანდარტების მიღებას და გარდა ამისა ბუნებრივად თითოეული მათგანის კარიერის წარმატების შექმნას. კოლეჯის სპექტრი თავისი პროფესორ მასწავლებლებით, თავისი ადმინისტრაციული სტაფითა და თავისი თითოეული ბენეფიციარითა და მეგობრებით არის გამორჩეული. ჩვენ გვყავს ძალიან ბევრი ბიზნეს პარტნიორი, 300-ზე მეტი ბიზნეს პარტნიორი, რომელთანაც ერთად ჩვენ ვქმნით პროგრამებს, როგორც ძელვადიან, ასევე მოკლევადიან მიმართულებებით. შესაბამისად გამომდინარე აქედო ვფიქრობ, რომ ჩვენ პასუხობთ ყველა იმ მოთხოვნას, რომელიც დღეს არის თანამედროვე საქართველოში, რომელიც არის ევროპულ ქვეყნებში. შესაბამისად ჩვენთან მიღებული განათლება შანს გაძლევთ თითოეულ ქვეყანას, თქვენ იყოთ კონკურენტუნარიანები როგორც საქართველოში, ეროვნულ სივრცეში, ესევე ევროპის ნებისმიერ ქვეყანაში, დასავლეთში. მე მინდა ესევე გითხრათ, რომ ჩვენ გვაქვს პარტნიორობა ძალიან ბევრ ქვეყანასთან, ჩვენს მეგობარ ქვეყნებთან, ევროკავშირის და ამერიკის შეერთებულ შტატებთან. ჩვენ ვქნით ყოველდღიურად უამრავ სხვადასხვა ტიპის ახალ პროგრამებს, რომელზედაც მოთხოვნა ჩდება ბაზარზე. შესაბამისად ჩვენი პასუხისმგებლობა ამ მიმართულებით გახლავთ ძალიან მაღალი და ჩვენ ვაძლევთ საშუალებას ყველა იმ მოქალაქეს, ყველა იმ ბენეფიციარს, ყველა იმ სურვილსა და მეგობარს, რომელსაც სურს საკუთარი თავი იპოვოს, იყოს ძალიან წარმატებული და შექმნას საკუთარი თავი და იპოვოს საკუთარი თავი, ამის საშუალებას კოლეჯის სპექტრი იძლევა. მოდი ჩვენთან გახდით წარმატებულები, ხელი შეუწყოთ ქვეყნის ეკონომიკის განვითარებას, ბიზნესის განვითარებას და თითოეულ ქვეყანაში გახდით წარმატებული ადამიანები. ელოდები ჩვენი კარები თქვენთვის ღიაა მოდი.